არასრულწლოვანი ნია იმნაძის ხმაურიანი დაკავების ფაქტთან დაკავშირებით ერთ მნიშვნელოვან სამართლებრივ საკითხს განმარტავ. ვინც ფიქრობთ, რომ გოგონების ნათქვამი სიტყვების გამო დაწყებული ნებისმიერი ჩხუბი აუცილებლად დანაშაულის წაქეზებად უნდა დაკვალიფიცირდეს, ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს ასე ნამდვილად არ არის. თუ მაგალითად გოგონა თავის შეყვარებულს ეუბნება, რომ სხვა ბიჭი მის და მიარასათანადო ყურადღებას იჩენს, ეს აპრიორი არ ნიშნავს დანაშაულის წაქეზებას. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25 მუხლით გათვალისწინებული თანამონაწილეობის დასჯადობისთვის აუცილებელია უტყუარეს დადგინდეს, რომ წამქეზებელმა აქტიური ზეგავლენა მოახდინა დანაშაულის ფსიქიკაზე. მან დაიყოლია კონკრეტული დანაშაულის ჩასადენა და სწორედ მან აღუძრა კონკრეტული დანაშაულის ჩადენის მოტივი. მხოლოდ ფაქტის გაზიარება პასუხისმგებლობის დასაკისრებლად არ არის საკმარისი. უტყუარად უნდა დადგინდეს, რომ სწორედ მან უბიძგა კონკრეტული დანაშაულის ჩადენისაკენ და რომ არა ის მოცემული დანაშაული არ მოხდებოდა და სწორედ ის არის უშუალოდ პირდაპირ პასუხისმგებელი მომხდარზე. ამასთან წამქეზებელი ისჯება მხოლოდ იმ დანაშაულის წაქეზებისთვის, რომლისთვისაც დაიყოლია ამსრულებელი. იმ შემთხვევაში თუ ამსრულებელი ჩაიდენს უფრო მძიმე დანაშაულს, ვიდრე თავდაპირველად იყო შეთანხმებული, ამ შემთხვევაში მომხდარ ფაქტზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება ამსრულებელს, ხოლო წამქეზებელი პასუხს აგებს მხოლოდ იმ დანაშაულის წაქეზებისთვის, რომლისთვისაც თავდაპირველად დაიყოლია ამსრულებელი. მაგალითად, თუ წამქეზებელს სურდა კონკრეტული ბიჭის ცემა, ამ შემთხვევაში ცემის წაქეზებისთვის აგებს პასუხს, მაგრამ თუ შედეგად მოყვა მკვლელობა, მკვლელობაზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება უშუალოდ ამსრულებელს. ამდენად წამქეზებლის დასჯადობისთვის სისხლის სამართლის საქმეებში ორი მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გაიკვეს. პირველი, ჰქონდა თუ არა ადგილი წამქეზებლის მხრიდან დანაშაულზე აქტიურ ზემოქმედებას, თუ ეს იყო უბრალოდ ფაქტის გაზიარება. და მეორე, კონკრეტულად რომელი დანაშაულის ჩადენისკენ უბიძგა დანაშაულს და ხომ არ გვაქვს სახეზე ამსრულებლის ექსცესი, ანუ გადამეტება. ეს თავარია წამქეზებლის დასჯადობისთვის საკმაოდ მაღალი მტკიცებულებითი სტანდარტია დადგენილი. ანუ ბრალდების მხარე მინიმუმ 2 პირდაპირ მტკიცებულება მაინც უნდა წარმოადგინოს საქმეში.